Ara მანქანაში რა ვიზ გაშო არა მანქანაში ხო ხომდებოდი გარაჟი ახლოს იყავი მანქანასთან კანადაში ხო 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 კი და რა ვიზ გა შეიძლება გამოწოულიყო ეს აფეთქება ო არ ვიცი გარაჟი მაგდენ ჯეიმს ბონდი არა ვარ გარაჟი ჯეიმს ბონდი არა მაგრამ გაზე არის მანქანა არა არა იმაზე ბენზინი სიგარეტი იდექი 100%-იან ოღონდ ნამეტანია პეტეთე გარჯი არ ვიცი მაგდენი ხანძარი რო გაჩნდა და ის შიგნ ჩამჯდა ხანძრის შიგი შეძავლი ეხა რა მომიდა აფეთქებულს არ ეთქობა და წიწვა რა გარჯი აფეთქებული კი დამწვარია მანქანა მაგრამ აქვე ცხოვრობ შე აქ ცხოვრობ ანუ და საერთოდ გეყენა მანქანა აი გეიხედი გეიხედი ხო არ გეიხედი ჯერ არ გეიხედი ხო მერე ე მაქენენ ცხოვრობ რამ ეჭები არ გააქ რა რამ შეიძლება გამოიწვია აფეთქება ეჭები არა ეჭენი რა ეჭენი არა დასავთებით იცი რამ გამოიწვია რა ვიცი უკი შეხურა ხმარა ხო იქიდან არის ალბათ არ მაგასაცვალი იყო მე არ წავიცი მე სახში იყავი როდესაც დასაცვალი იყო რას ქვია ანუ სხამდა წვა თუ აი დასაცვალი იყო რას ქვია ავი ხეში მაგრამ რომელი შეიძლება ორი მეტრი? ორი, ყველა პარაკე ორი. ორი. კამერების მომი ყურა თუ? კითხე დავიან. დასაწვავი იყო მანქანა? კი. რატო? არ ვიცი, კითხე დამწვავს. იცის ხوارიც ვინ დაწვა? არ ვიცი მაგდენ. ხوار რომ შეიძლება ხوار. ანუ დამწვარია, დაწვეს მანქანა? ბიჭო, ალბათ იყო დასაწვავი და დაიწვა ხა დიდი. დიდი ამბავი ხა ახალი ამბავი ტანკი აუფი ამის $2000 და ტან და ვი ბიო კაი სახელა გვაი რომ მითხე შენი თიმოვნი რა ბობა